გაიზიარებს თუ არა ივანიშვილი ბურჯანაძის ბედს და აღმოცდება თუ არა ოლიგარქი თამაშგარე მდგომარეობაში. კულუარებში უკვე საუბრობენ, რომ პუტინი საქართველოში საკუთარი პროექტის წარუმატებლობით გაღიზიანებული და იმედგაცრუებულია. რუსეთის პრეზიდენტის განაწყენების მიზეზი კი სავარაუდოდ ივანიშვილის წარუმატებელი წინასაარჩევნო კამპანია ხდება. მხარდაჭერის სანაცვლოდ მილიარდერსა და მის პოლიტიკას მოსახლეობის დიდი ნაწილი არ ენდობა. კახეთში სტიქიის ზონაში წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში ჩასულ მილიარდერს მოსახლეობამ რუსეთის, კერძოდ კი პუტინის აგენტი უწოდა. რეალ ტივის შეკითხვაზე, რატომ ჩავიდა ის დღეს კახეთში და რატომ არ დაეხმარა თავის დროზე 2008 წლის აგვისტოს ომის დროს დაზარალებულ მოსახლეობას, მილიარდერს პასუხი პრაქტიკულად არ აქვს და ჟურნალისტებს პრემიერ მერაბიშვილისკენ მიუთითებს. რეალ ტივის შეკითხვა რუსეთთან მიმართებაში დღეს ივანიშვილის პრეს-სპიკერმაც უპასუხოდ დატოვა. გამო ჩვენ მოვითხოვთ, რომ ეს ლიკვიდაციას ასეთი გზით იყო ის 2008 წელს გავიხსენებ ისევ, მაშინაც დაზარალებული იყო მოსახლეობა. რატომ მაშინ არ შემოიარეთ, როდესაც თქვენი მეგობარი პუტინი ბომბავდა საქართველოს ტერიტორიებს და რატომ მაშინ არ მერაბიშვილს ჩაიკითხეთ, მერაბიშვილს და შეაგარებთ ხრუშჩოვსაც თუ გნებავთ. ჩაიკითხეთ ეგ მერაბიშვილს ჩაიკითხეთ ცოტა მეტი. გადაიღალეთ თქვენ ზეზე ეთქო. ქალბატონ მაია, ძალიან გვაინტერესებს, თქვენი მეგობარი პუტინისგან ბოლო პერიოდში რაიმე ახალი დავალებები ხო არ გაქვთ მიღებული? შემდეგი შეკითხვა თუ შეიძლება. ქალბატონ მაია, გაქვთ რამე პასუხი ამაზე? შემდეგი შეკითხვა.